ამჯერად კი შედარებით დეტალურად გავეცნოთ კვაზარებში არსებული სინქროტრონული გამოსხივების თვისებებს. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ტალღის სიგრძე და საკმაოდ ვრცელ დიაპაზონში კვაზარებისა და საზოგადოდ აქტიურ გალაქტიკათა გულების რადიოსპექტრი აღიწერება ხარისხოვანი კანონის მიხედვით, ანუ გამოსხივების ნაკადი პროპორციული არის სიხშირე ხარისხად მინუს ალფა, სადაც სპექტრული ინდექსი ალფა არის 0.7 რიგისა კვაზარის გამცობილი კომპონენტებისათვის. ანუ გვაქვს ციცაბო სპექტრი და ადგილი აქვს სიხშირის ზრდასთან ერთად გამოსხივებული ნაკადის მკვეთრ კლებას, ხოლო კვაზართა კომპაქტური რადიოგულების შემთხვევაში კი სპექტრული ინდექსი საკმაოდ ახლოსაა ნულთან და ასეთ შემთხვევაში სიხშირის ზრდასთან ერთად გამოსხივებული ენერგიის მკვეთრი დაცემა არ შეინიშნება. სწორედ ამის გამო იყო ჩვენს მიერ ზემოთ ნახსენები ეფექტი, როდესაც ხდება კატალოგების შედგენა სხვადასხვა ტალღის სიგრძეზე, თუ რატომ გვაქვს სელექციური ეფექტი. ამასთან ხშირად დაიკვირება რადიო გამოსხივების პოლარიზაცია. ანუ რა არის გამოსხივების პოლარიზაცია? მოგეხსენებათ, რომ როდესაც ვღებულობთ გამოსხივებას, იგი შეიცავს ძალიან დიდი რაოდენობის ფოტონებს, ანუ ელექტრომაგნიტური ტალღების პორციებს, სადაც ელექტრული ველების ვექტორის ორიენტაცია ატარებს შემთხვევით ხასიათს მთლიანად აღებული ამ ფოტონების სიმრავლისათვის. როდესაც გვაქვს ჩვეულებრივი შემთხვევა პარაპოლარიზება, მაგრამ პოლარიზების ული გამოსხივების შემთხვევაში, მაშინ ელექტრული ველის ვექტორი მაშინ უპირატესად ორიენტირებული იქნება რაღაც მიმართულების გასწვრივ. და ამ ასეთ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, როდესაც გამოსხივებას გავლა უწევს გარკვეულ მაგნიტურ ველში. და პოლარიზაციის ხარისხი კი ზოგჯერ აღწევს 30%-დან უფრო მეტსაც. რადიოსპექტრის ამგვარ ფორმას და პოლარიზაციას კვლევარები იმით ასაბუთებენ, რომ გალაქტიკათა აქტიურ გულებში რადიოფოტონები გამოსხივებული უნდა იყვნენ რელატივისტური ელექტრონების მიერ სინქროტრონული მექანიზმის მეშვეობით. ანუ როდესაც ხდება ელექტრონის მოძრაობა სპირალის მსგავს ორბიტაზე მაგნიტური ველის ძალწირის გასწვრივ, და ისინი ამ დროს განიცდიან მუდმივად აჩქარებას ლორენცის ძალის ზემოქმედებით. შედეგად, რელატივისტური სიჩქარეებით მოძრავი ელექტრონები ახდენენ სინქროტრონული გამოსხივების გენერაციას, და ამ გამოსხივების მახასიათებელი თვისება არის ის, რომ ელექტრონის მიერ ფოტონთა გამოსხივების ალბათობა ყველა მიმართულებით არაა ერთნაირი. ანუ გამოსხივება ძირითადად მიმართული განთავსებული იქნება ელექტრონის მოძრაობის მიმართულების გასწვრივ, რომ ავიღოთ რაღაც მცირე სხეულოვანი კუთხე ამ სხეულოვანი კუთხის ფარგლებში. და ასეთ შემთხვევაში, როგორც ვიცით, თუ ელექტრონის შესაბამისი ლორენცის მამრავლი, რომელიც განემარტება შემდეგნაირად, რომ გამაუდრის ერთი შეფარდებული ერთს მინუს ვი შეფარდებული სი კვადრატში დიდან ფესვი, სადაც ვი არის
ელექტრონის მოძრაობის სიჩქარე და იგი მიისწრაფვის ისაკენ რელატივისტურ შემთხვევაში, მაშინ ასეთი ელექტრონის ენერგია იქნება გამა გამრავლებული ელექტრონის. ამ შემთხვევაში ჩვენ პირველ რიგში ვგულისხმობთ ელექტრონებს, ვინაიდან სინქროტრონული გამოსხივების ლომის წილი ხატოვნად რომ ვთქვათ მოდის სწორედ ელექტრონებზე. და შემდეგ ყოველივე ეს უნდა გავამრავლოთ სინათლის სიჩქარის კვადრატს. ამ დროს მოცემული ენერგიის მქონე ელექტრონი მაქსიმალურ ენერგიას გამოასხივებს მახასიათებელ სიხშირეზე, რომელიც აღნიშნება ნიუკრიტიკულის მეშვეობით, სიმბოლოთი, და იგი ტოლია სამჯერ გამა კვადრატი გამრავლებული ელექტრონის მუხტზე, გამრავლებული მაგნიტური ველის ინდუქციის აბსოლუტურ მნიშვნელობაზე და შეფარდებული 4π გამრავლებული ელექტრონის მასაზე და გამრავლებული, ეს კიდევ დაახლოებით ტოლია 4.2 გამრავლებული 10^6 ხარისხზე გამრავლებული გამა კვადრატს და გამრავლებული მაგნიტური ველის ინდუქციაზე გამოხატულ გაუსის ერთეულებში. ხოლო ნიუ კრიტიკულზე ნაკლები მნიშვნელოვან მცირე სიხშირეების შემთხვევაში ელექტრონის სპექტრი პროპორციული არის ნიუ ხარისხად 1/3. ანუ ამ კრიტიკულ სიხშირეზე ქვემოთ ადგილი აქვს გამოსხივებული ნაკადის ზრდას, როდესაც უფრო დიდი სიხშირეების შემთხვევაში, ანუ ნიუ როდესაც ნიუ კრიტიკულზე მეტია, იგი ექსპონენციალურად კრებულობს. და ამის მიზეს ჩვენს მცირე ხანში გეტყვით, რატომ ხდება ეს. წესით კი ყველა სიხშირეზე სინქროტრონული გამოსხივების ბუნებიდან გამომდინარე თანდათანობით უნდა ხდებოდეს კლება. და ასეთ შემთხვევაში, როდესაც ენერგიის გამოსხივებული ენერგიის უდიდესი ნაწილი თავმოყრილი არის კრიტიკული სიხშირის გარშემო აღებულ გარკვეულ მცირე დიაპაზონში, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ელექტრონის სპექტრი არის კვაზი მონოქრომატული, ანუ თითქმის მონოქრომატული. ანუ ენერგიის განაწილების სიგანე აღებული სიხშირის ერთეულებში ბევრად მცირე არის თვითონ ნიუ კრიტიკულთან შედარებით. ცალკეული ელექტრონის შემთხვევაში გვექნება სინქროტრონული გამოსხივების წრფივი პოლარიზაცია, ანუ როდესაც ელექტრული ვექტორი უპირატესად წრფივის გასწვრივ არის ორიენტირებული და არა ყველა მიმართულების შემთხვევითი სახით. პოლარიზაციის მიმართულება საზოგადოდ დამოკიდებული არის კოსმოსური მაგნიტური ველების დაგეგმილებაზე. ხედველობის სხივის გასწვრივ ელექტრონთა ერთობლიობის შემთხვევაში კი ჯამური პოლარიზაციის ხარისხი დამოკიდებული არის მოცემულ კოსმოსურ არეში მაგნიტური ველის განაწილებაზე. თუ მაგნიტური ველი ჰომოგენური არის იმ არეში, სადაც ხდება გენერაცია სინქროტრონული გამოსხივების, ან მას შემდგომ გავლა უწევს რაიმე გარემოში, სადაც ნივთიერების სიმკვრივე რაღაც მინიმალურ მნიშვნელობაზე მაღალი არის, მაშინ პოლარიზაციის დაგვირებულმა ხარისხმა შეიძლება მიაღწიოს 75%. მაგრამ თუ მოცემულ არეში მაგნიტურ ველს გააჩნია რთული სტრუქტურა და ანუ გვაქვს განსხვავებული ორიენტაციები, მაშინ შესაძლო არის
ამ სხვადასხვაობის შესაბამისმა პოლარიზაციებმა ერთმანეთი გააბათილონ და საერთო ჯამში მივიღოთ პოლარიზაციის საკმაოდ მცირე მნიშვნელობა. იმისათვის, რომ ელექტრონებმა შეძლონ გამოსხივება სანტიმეტრულ ტალღის სიგრძეებზე, ანუ ამ შემთხვევაში გამოსხივების სიხშირე 10 გიგაჰერცის, ანუ 10 ჰერცის რიგის სიხშირეზე და ვთქვათ მაგნიტური ველის ინდუქცია არის 10⁻⁴ გაუსი, რაც კოსმოსურ პირობებში ხშირია, მაშინ ელექტრონების შესაბამისი ლორენცის მამრავლი უნდა იყოს საკმაოდ დიდი, ანუ გამა არის 10⁵ რიგისა. ანუ ელექტრონები პრაქტიკულად ულტრარელატივისტურები უნდა იყვნენ. ხოლო ასეთ ენერგიებამდე ელექტრონების სასაჩქარებლად კი დამეთანხმებით, რომ მეტად მძლავრი ენერგეტიკული პროცესები არის საჭირო.